Махинжа ушим дебаре შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დღის ცენტრისა და მარტოხელა დედების დროებით თავშესაფრის შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები დღეს აჭარის ჯანდაცვის და ეკონომიკის მინისტრებმა ერთად დაათვალიერეს. აღნიშნული ობიექტი სამედიცინო საზოგადოება თანას აჭარის ეკონომიკის სამინისტროს მიერ გასულ წელს გადაეცა. ჯანდაცვის სამინისტროს მარტოხელა დედების მხარდაჭერის პროგრამა 20 ბენეფიციარის ხელშეწყობას ითვალისწინებს. აჭარის ჯანდაცვის მინისტრმა ნუგზარ სურმაინძემ დღეს დროებით თავშესაფარში მცხოვრებ მარტოხელა დედებს პროფესიულ გადამზადებასა და სამომავლო დასაქმებას დაპირდა. თავშესაფრის შენობის არეაბილიტაციო სამუშაოებს თურქეთის თანამშრომლობისა და განვითარების ფონდი ახორციელებს. Rehabilitirebul შენობას შეემატა sportuli darbazi, საცურაო აუზი, კომპიუტერული კაბინეტი და საკონფერენციო დარბაზი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დღის ცენტრში დღეისათვის 40 ბენეფიციარია. მარტოხელა დედების თავშესაფარში კი 10 ბინადარი. Ჩვენ ნახეთ რა პირობებში ცხოვრობს ადამიანები, მათ შეუფერით ცხოვრების ნორმალური პირობებია, ბავშვის გაზრდისათვის პირობები, აქვს კარგი კვება, ყოველთვის გამოთხოვე. ეხლა მიუნდინო ეტაპი რა იქნება ამდედებისათვის, ჩვენ გვიზა რომ ისინი გადავამზადოთ და რაღაცა პროფესია შევძინოთ. Არის პრობლემები, იმის გამო ნახეთ იდეა რომ ისას ორი კლასი აქვს მხოლოდ განათლება, ალბათ აქ უნდა ვიზუმოთ მას საწყის განათლება მისცეთ, ამის შემდეგ დაიწყოთ მისი გადამზადება და ადეკვატურ სამსახურებში დავასახოთ, რომ ცხოვრებაში მათ შეძლონ დამოუკიდებლად რაღაცა დოვლათის შექმნა, მათი ოჯახებისა და ბავშვების პატრონობა. როცა დაალაგდება და ყველაფერი არ გადიქნება, მე კიდე უკეთეს პირობები გვექნება. ამჟამად რაც შესაძლებელია და რაც კი საჭიროა, რასაც ქვია ოჯახისთვის პროდუქტია თუ ბავშვისთვის თუ რამე საჭიროა, აბსოლუტურად ყველანაირად უზრუნველყოფილია. რაც თუ გჭირდება და დაუშვათ თქვით ქვია რომ ბავშვისთვის წინდან რაღაცა, ეგრევე ყველაფერი მოაქვს. არანაირი არაფერი პირობები როწვე ყველაფერი გვაქვს, არაფერი არ გვაკლია. სამუშაოების დასრულება სავარაუდოდ 3-4 თვეში, ამის შემდეგ შემატება სატრენაჟერო დარბაზი, შემატება აუზი, სადაც ჩატარდება რეაბილიტაცია, ასევე კომპიუტერული ოთახი, საკონფერენციო დარბაზი და ყველა ოთახი მოეწყობა თანამედროვე მოთხოვნილებების შესაბამისად.